სამი ადამიანი დაიღუპა და 11 დაშავდა რუსების მიერ ხერსონის ოლქის დაბომბვისას. გასულ ღამეს მასშტაბური იერიში განხორციელდა დნიპროზეც. დაიღუპა 2 და დაშავდა 5 ადამიანი. დაზიანდა საცხოვრებელი კორპუსი, სამრეწველო საწარმოები და სავაჭრო ცენტრი. დაბომბეს ხარკოვის ერთ-ერთი რაიონიც. დაშავებულია სულ მცირე 3 ადამიანი. დონეცკის ოლქში დაშავდა 10 ადამიანი. რუსების სამიზნე გასულ ღამესაც საცხოვრებელი უბნები იყო. უკრაინელებმა რუსეთში სტავროპოლის მხარეში მდებარე რადიოქარხანა სიგნალი კამიკაძე დრონებით დაბომბეს. ქარხანა ელექტრონულ აღჭურვილობას აწარმოებს, რომელსაც რუსეთი ავიაციისთვის იყენებს. სიგნალი დასავლური ქვეყნების მიერ არის სანქცირებული. თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ სტამბოლში რუსეთსა და უკრაინას შორის გამართული მოლაპარაკებების დროს ლიდერთა სამიტის ჩატარების შესახებ შეთანხმება შედგა, რომელიც თურქეთში გაიმართება. კონკრეტული დეტალები უცნობია. გარდა ამისა, თურქეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ცნობით, ერდოღანი მუშაობს რუსეთისა და უკრაინის პრეზიდენტების პირისპირ შეხვედრის ორგანიზებაზე. სტამბოლში უკრაინა-რუსეთის მოლაპარაკებების მესამე რაუნდი 23 ივნისს გაიმართა. რუსეთის დუმის დეპუტატი მოითხოვს, რომ პლაჟებსა და საცურაო აუზებზე ბიკინის ჩაცმა აიკრძალოს. ოჯახის დაცვის, მამობის, დედობისა და ბავშვობის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ვიტალი მილონოვი ამბობს, რომ წესიერი გოგონა გამომწვევ ბიკინს არასდროს ჩაიცვამს. მათ კი, ვისაც ბიკინი აცვია, მილონოვი შიმპანზეებს ატარებს.